Ցիրեմիցյան ფერმერთა 2016 წლის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში ბოლნისის მუნიციპალიტეტმა სოფლის მეურნეობის პროექტის მართვის სააგენტოსგან 7922 სასოფლო სამეურნეო ხმის ბარათი მიიღო. მოსარგებლეებს მათი მიღება ბოლნისის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ერთეულებში გამგებლის წარმომადგენლებთან შეეძლებათ. Ეს პროექტი უკვე მეოთხე წელია მიმდინარეობს. Ეს ძალიან ხელს შეუწყობს ბენეფიციარებს, მიწათმოქმედებს, რომლებსაც აქვთ დასამუშავებელი სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთები. ხვალიდან უკვე შეუძლიათ ამ სახნავი ბარათებით მიმართონ სერვისებს, მექანიზაციის სერვისებს და დაიწყოს ბენეფიციარებმა თავიანთი სასოფლო-სამეურნეო მიწების დამუშავება. ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ჩამოსული არიან სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები და ჩამოტარილი აქვს სასოფლო-სამეურნეო ბარათები მოსახლეობაში ვაუჩერებად ცნობილი, რომელიც რიგდება ადმინისტრაციული ერთეულების წარმომადგენლებისათვის. ეს იგი 15 წარმომადგენლეს დაურიგდება სასოფლო-სამეურნეო ბარათები, რომლებიც შემდგომ მოსახლეობაზე გადანაწილდება.